გარემოს მდგომარეობის გაუმჯობესებას, მდინარეებისა და შავი ზღვის ნარჩენებით დაბინძურების შემცირების ხელშეწყობას, ნარჩენების მართვის თანამედროვე მეთოდების დანერგვას და მოსახლეობის გარემოს დაცვითი ცნობიერების ამაღლებას ისახავს მიზნად პროექტი მდინარეები ნარჩენების გარეშე სუფთა შავი ზღვა, რომელიც ადგილობრივი თვითმმართველობის მიერ იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირ სპექტრთან პარტნიორობით ხორციელდება. დასავლეთ საქართველოს მასშტაბით პირველი საკომპოსტო ცენტრი ქუთაისს აქვს. ამ მნიშვნელოვანი ობიექტის მშენებლობას პროექტის მდინარეები ნარჩენების გარეშე სუფთა შავი ზღვა ფარგლებში ორი წლის წინ ჩაეყარა საფუძველი. მისი ფართობი 3024 კვადრატული მეტრია და აღჭურვილია იმ ტექნიკით, რომელიც კომპოსტირების პროცესის წარმართვის მიზნით არის საჭირო. ჩვენი ქალაქი არაერთი ადგილობრივი თუ საერთაშორისო გარემოს დაცვითი პლატფორმის წევრი არის და ასევე გვაქვს ძალიან აქტიური თანამშრომლობა სხვადასხვა დონეებთან. სწორედ ამ წარმატებული თანამშრომლობის შედეგი ახლავთ ის, რომ სულ ახლახანს ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტის ფარგლებში მდინარეები ნარჩენების გარეშე სუფთა შავი ზღვა ქუთაისში პირველად მოხდა საკომპოსტო მწვანე ნარჩენების საკომპოსტო ცენტრის მშენებლობა, რომელიც უკვე დასრულებულია და სულ რამოდენიმე ხანში უახლოს პერიოდში დაიწყებს ფუნქციონირებას. მოგახსენებათ, კომპოსტის წარმოება, ეს გახლავთ, ძალიან კარგი საშუალება იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ასევე ნარჩენების სეპარირებას აკეთებენ და ასევე იმ ადამიანებისთვის, რომელთაც სულ აწარმოონ ბიოლოგიურად სუფთა პროდუქცია, დარწმუნებული ვარ, რომ საწარმო იქნება წარმატებული. ჩვენ ასევე შევეცდებით და გავაგრძელებთ ჩვენ აქტიურ თანამშრომლობას დონორებთან, რათა მიღწეული იქნეს ის ამოცანები და ეს ზეგმები, რომელიც ქუთაისს გააჩნია გარემოს დაცვის საკითხებთან დაკავშირებით. ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერის ინიციირებით, ევროკავშირის მხარდაჭერითა და დაფინანსებით განხორციელდა კომპოსტირების მოედნის მშენებლობის პროექტი. მოხარული ვარ, რომ პირველად ეს ჩვენ ქალაქში განხორციელდა საქართველოს მასშტაბით და ეს არის ერთ-ერთი უნიშნელოვანესი გადადგმული ნაბიჯი მწვანე ნარჩენების მართვისა და ეკოლოგიური სტაბილურობის კუთხით. მოეწყო მორიგი ტრეინინგ სემინარი, რომელსაც ესწრებოდნენ მეზობელი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები და დარწმუნებული ვარ, რომ ეს პროექტი, ეს პრაქტიკა დაინერგება და განხორციელდება სხვა მუნიციპალიტეტებშიც. მოედანი უახლოეს მომავალში შევა ექსპლუატაციაში და ჩვენ სრულად ვზათავართ, დავიწყოთ სამუშაოები. ქუთაისის საკომპოსტო ცენტრის საპროექტო წარმოებლურობა წელიწადში 2000 ტონა მზა კომპოსტს შეადგენს. პროექტის ფარგლებში საკომპოსტო ცენტრში შემაჯამებელი ვორკშოპი ჩატარდა. შესრულებული სამუშაოებისა და შედეგების შესახებ ინფორმაცია მიიღეს იმერეთის რეგიონის მუნიციპალიტეტების, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და უნივერსიტეტის წარმომადგენლებმა. ჩავატარეთ ძალიან მნიშვნელოვანი ვორკშოპი. ეს არის ახალი საკომპოსტო ცენტრი, სადაც მოხდება მწვანე ნარჩენების კომპოსტირება და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ დიდი რაოდენობით მწვანე ნარჩენები იქნება შემოსული ამ საკომპოსტო ცენტრში და დაახლოებით სადღაც წლის განმავლობაში ჩვენი ვარაუდით 2000 ტონა კომპოსტი მაინც იქნება დამზადებული, რაც ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი გახლავთ ჩვენი ქალაქის განვითარების საქმეში, განსაკუთრებით ნარჩენების მართვის სფეროში და ამასთან ერთად ამ საკომპოსტო ცენტრ საშუალება ექნება, რომ შეამციროს, მნიშვნელოვნად შეამციროს ნაგავსაყლეზე გასატანი ნარჩენების რაოდენობა და ბუნებრივია ის პროდუქტი, რომელიც იქნება წარმოებული ამ საკომპოსტო ცენტრში, სასარგებლოდ იქნება გამოყენებული მწვანე ობიექტების ნიადაგის გასანოყიერებლად, მაგალითად ჩვენი ქალაქის ტერიტორიაზე. ჩვენ ყავდა ძალიან ბევრი დაინტერესებული პირი, კერძოდ ქუთაისის ახლო მდებარე მუნიციპალიტეტების წარმომადგენლები, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, უნივერსიტეტის წარმომადგენლები, რომელთაც კონდაც საშუალება ენახათ თუ რამდენად გრანდიოზული საკომპოსტო ცენტრი შეიქმნა ქუთაისში და მინდა გითხრათ, რომ ეს არის პირველი ანალოგიური ცენტრი დასავლეთ საქართველოში და მე ვფიქრობ, ეს ცენტრი საშუალებას მოგცემს არა მარტო დავამზადოთ კომპოსტი მწვანე ნარჩენებისგან, არამედ გარკვეული ჩვენი გამოცდილებაც უკვე, რომელიც დაუგროვდება ქუთაისს, მივაწოდოთ სხვა მუნიციპალიტეტებს,
და ამით ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი საქმე გაკეთება ნარჩენების მართვის ეროვნული სტრატეგიის შესრულების საქმეში, ასევე კლიმატის ცვლილების ეროვნულ სტრატეგიაში. მინდა გითხრათ, რომ სხვა შორის კლიმატის ცვლილების ეროვნულ სტრატეგიაში შეტანილია ჩვენი საკომპოსტო ცენტრი და ამ ცენტრის საშუალებით ჩვენ შევძლებთ გარკვეული რაოდენობის სათფურის აირების ემისიის შემცირებას და ჩვენ წვლილს შევიტანთ ქვეყნის ინდიკატორების შესრულებაში. პროექტის მდინარეები ნარჩენების გარეშე სუფთაშავი ზღვა ფარგლებში საკომპოსტო ცენტრისთვის შეძენილი იქნა სპეციალური ტექნიკა, ნაგავმზიდი, დამაქუცმაცებელი ტრაქტორი შემრევით და ეგრეთ წოდებული საცერი. ქალაქში განხორციელდა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც ეხება კომპოსტირების ცენტრის მშენებლობას, დასრულდა მშენებლობა. ასევე ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ შევიძინეთ რამოდენიმე ერთეული ტექნიკა. პირველი გახლავთ შრედერი დამაქუცმაცებელი, რომელიც განახორციელებს შემოტანილი ნარჩენების დაქუცმაცებას პირველ ეტაპზე. ეს გახლავთ ახალი მანქანა, მეორე, რომელიც არის Mercedes-ის ტიპის, სრულიად ახალი არის, რომელიც მოიტანს ჩვენამდე ნარჩენებს. და ასევე ჩვენ შევიძინეთ ამ პროექტის ფარგლებში ტრაქტორი, რომელსაც თან ახლავს შემრევი. ეს ტრაქტორი შეიძლება ინდივიდუალურადაც გამოვიყენოთ და ასევე თავისთავად ინდივიდუალურად შეიძლება გამოვიყენოთ შემრევიც. ასევე ჩვენ გამოაცხადეთ ტენდერი საცერის შესყიდვაზე. აღნიშნული კომპანია გამარჯვებული გახლავთ და ერთ კვირაში უკვე დასრულებული უნდა მოგვიტანოს საცერი, რომელიც დაემატება ამ სამ ერთეულ ტექნიკას პლუს 1 და 4 ტექნიკა გვეყოლება უშუალოდ კომპოსტირების მოედნისთვის. აღნიშნული შენობის ასაშენებლად ჩვენ გამოაცხადეთ მერიამ ტენდერი, რომელშიც მოიგო კომპანიამ აღნიშნულობა, რომელიც გახლავთ კინაბეტონის, დაჯდა 500,000 ლარი. ასევე ამას დაემატა ის პროექტის ღირებულება, რომელიც პირველ ეტაპზე საპროექტო პროექტირება მომზადდა, ასევე მომზადდა გარემოს ზემოქმედების შეფასების ნებართვა და ჯამში ეს ყველაფერი დაჯდა 600,000 ლარამდე. ამ შენობაში განხორციელდება მწვანე ნარჩენის მოტანა ქალაქის ტერიტორიიდან, ასევე შესაძლებელია სხვადასხვა მუნიციპალიტეტებმა განხორციელონ ამ ტერიტორიაზე მწვანე ნარჩენების მოტანა. აქ ეს მწვანე ნარჩენი გადამუშავდება, მივიღებთ მზა კომპოსტ, რომელსაც შემდეგ გამოვიყენებთ, რა თქმა უნდა, ქალაქში სკვერებში და ბაღებში. ყველაფერი გათვლილი არის. ეს შენობა გახლავთ 3024 კვადრატი, 84-36 მეტრზე. ეს თითოეული სექცია აქ ამ განთავსდეს დაახლოებით 6 რიგი, სადაც დაიყრება ნარჩენები, რომელიც ჩვენ დაანგარიშებული გვაქვს, თავისი გათვლებით გაკეთებული გვაქვს და ქუთაისის მასშტაბით, რაც წანე ნარჩენი გროვდება, რა თქმა უნდა, საკმარისია. ვორკშოპის მონაწილეებმა საკომპოსტო ცენტრი დაათვალიერეს, გაეცნენ ტექნიკის მუშაობის პროცესს და პროექტის ფარგლებში განხორციელებული შედეგზე ორიენტირებული საქმიანობა დადებითად შეფასეს. საკომპოსტო მოედანი უდიდესი მნიშვნელობისაა, რამე თუ კომპოსტი ეს არის ორგანული სასუქი. კომპოსტი ძვირფასი სასუქი არის. რაც კარგი გაკეთდება, ყველაფერი მოსაწონია. ბევრგან არ არის საქართველოს, ჩვენ ახლა დავიწყეთ. მისასალმებელი და მისაღებია ძალიან სასიამოვნო და ძალიან კარგი. ჩვენ ამას გამოვიყენებთ სტუდენტებს მოვიყვანთ პრაქტიკებზე, რომ ვაჩვენოთ და მინი საკომპოსტო თვითონაც შეუძლიათ გააკეთონ თავისი ეზოებში და არ დაჭირდებათ ორგანული სასუქების შეძენა. კომპოსტირება ნარჩენების მართვის ეფექტური მეთოდია. კომპოსტი კი ორგანული ნარჩენების ბუნებრივი დაშლის შედეგად მიღებული მასა, რომელიც ნიადაგის გასანოყიერებლად გამოიყენება. კომპოსტის დამზადება ამცირებს ორგანულ ნარჩენებს და ქიმიურ სასუქს ენაცვლება. კომპოსტირება გახლავთ ორგანული ბიოდეგრადირებადი, უფრო სწორად ნარჩენების გადამუშავების ბუნებრივი მეთოდი, რომელიც გვაძლევს საშუალებას ისეთი ტიპის ნარჩენებისგან, როგორიც არის მწვანე ნარჩენები, კერძოდ ეს შეიძლება იყოს ფოთლები, ბალახი, ტოტები, ასევე ოჯახის ეგრეთ წოდებული სამზარეულოს ნარჩენები იქნას გადამუშავებული და აი ამ პროცესში აქტიურ მონაწილეობას ღებულობს
ძალიან დიდი რაოდენობის ცოცხალი ორგანიზმები, რომელთა ცხოველქმედების შედეგად წარმოიქმნება პროდუქტი, რომელსაც ჩვენ კომპოსტს უწოდებთ და მინდა გითხრათ, რომ ეს კომპოსტი გახლავთ არაჩვეულებრივი ნივთიერება, რომელიც ხასიათდება სასუქისებრი თვისებებით. ძალიან ბევრი ამ ნივთიერებას ასევე უწოდებს სასუქს. კომპოსტის გამოყენებით პროდუქტი არის ზუსტად ბიოპროდუქტი. პრინციპში ძალიან დიდ წვლილს შევიტანთ ბიოდეგრადირებადი ნარჩენების გადამუშავების საქმეში. მინდა გითხრათ, რომ ინდივიდუალური კომპოსტირება ყველასთვის ხელმისაწვდომია, ყველა შეუძლია საკუთარ ეზოში, ვისაც გააჩნია რა თქმა უნდა ეზო, მოაწყოს პატარა საკომპოსტე ადგილი, ან დადგას რაიმე ყუთი, რომლის მოცულობა იქნება დაახლოებით 1 კუბური მეტრი და დაიწყოს მასში განთავსება იმ ნარჩენების, რომელიც წარმოიქმნება სამზარეულოში. რა თქმა უნდა, მცენარეულ წარმოშობის ნარჩენებზე გვაქვს ამ შემთხვევაში საუბარი. ქახალდი შეიძლება განთავსდეს ამ ყუთებში და გარკვეული დროის განმავლობაში, მაგალითად, 3-დან 6 თვის განმავლობაში შეიძლება უკვე ვიქონიოთ მზა პროდუქტი, რომელსაც ჩვენ კომპოსტს უწოდებთ და ეს თანაც ჩვენი პირობებისთვის ძალიან მისაღები გახლავთ, რადგანაც კლიმატური პირობები უწყობს ამას უფრო თბილა ჩვენთან, არის ნალექებიც, რომელიც გარკვეულწილად ხელს უწყობს იმ ნესტიანი მდგომარეობის შენარჩუნებას, რომელიც ჭირდება, თუმცა რა თქმა უნდა ზედმეტად ნესტიანიც არ უნდა იყოს ეს მასა და აი ამ ხელის შემწყობი გარკვეული პირობების გათვალისწინებით ხდება აი ამ ნარჩენების ცოცხალი ორგანიზმების მიერ გადამუშავება და შესაბამისად ხდება კომპოსტის მიღება. პროექტის მდინარეები ნარჩენების გარეშე სუფთა შავი ზღვა ფარგლებში ნარჩენების სეპარირებული შეგროვების დანერგვის მიზნით მნიშვნელოვანი აქტივობები განხორციელდა, რაც ნარჩენების მართვის ეროვნული სტრატეგიის ხედვას პასუხობს, რომლის თანახმად საქართველო ისწრაფვის გახდეს ნარჩენების პრევენციასა და რეციკლირებაზე ორიენტირებული ქვეყანა. იმ დროის განმავლობაში, რასაც ჩვენ ამ პროექტს ვახორციელებთ, ძალიან დიდი და ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაოები იქნა განხორციელებული ნარჩენების სეპარირებული შეგროვების დანერგვის, კომპოსტირების დანერგვის კუთხით. ჩვენ მოახერხეთ ქუთაისში ნარჩენების სეპარირების გაგრძელება და კიდევ დამატებით 100 კონტეინერი იქნა შეძენილი, რომელიც საშუალებას მისცემს ქალაქის მოსახლეობას განახორციელოს ნარჩენების სეპარირება. მნიშვნელოვანი კომპონენტი პროექტის გახლავთ ის, რომ პირველად ფოთში მოხდა პლასმასის სეპარირებული შეგროვების დანერგვა და 40 კონტეინერი იქნა შეძენილი ამ პროექტის ფარგლებში, რომელიც ფოთის მუნიციპალიტეტს გადაეცა და უკვე თითქმის 2 წელია ეს კონტეინერები დგას ფოთის მუნიციპალიტეტში და მოსახლეობას აქვს საშუალება, რომ დაახარისხოს პლასმასი. მნიშვნელოვანი კომპონენტი და ერთ-ერთი წამყვანი კომპონენტი ამ პროექტის გახლავთ ნარჩენების კომპოსტირების ცენტრის შექმნა ქუთაისში. თვალნათლი ყველასთვის მისაწვდომი გახლავთ. დასრულებულია აქ მშენებლობა და რამოდენიმე დღეში ჩვენ ველოდებით მწვანე ნარჩენების შემოტანას ამ ცენტრში. მნიშვნელოვანი ყურადღება ამ პროექტის ფარგლებში იქნა გამახვილებული, როგორც აი ამ მშენებლობის საკითხებზე, ასევე ტექნიკის შეძენაზე, მის განთავსებაზე და ეს საბოლოოდ ხელშეუწყობს ქუთაისში სეპარირებას, ხელშეუწყობს მწვანე ნარჩენების კომპოსტირებას და ზოგადად ეს საქმიანობა თავის წვლილს შეიტანს იმ ინდიკატორების და მაჩვენებლების შესრულებაში, რომელიც გააჩნია ქუთაისის მუნიციპალიტეტს ნარჩენების მართვის სფეროში. გადაცემა მომზადებულია პროექტის მდინარეები ნარჩენების გარეშე სუფთა შავი ზღვა ფარგლებში, რომელიც ხორციელდება ქუთაისის ადგილობრივი თვითმმართველობის მიერ იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირ სპექტრთან პარტნიორობით, ევროკავშირის შავი ზღვის აუზის ქვეყნების 2014-2020 წლების პროგრამის მხარდაჭერით. პროექტი მიზნად ისახავს გარემოს მდგომარეობის გაუმჯობესებას, მდინარეებისა და შავი ზღვის ნარჩენებით დაბინძურების შემცირების ხელშეწყობას, ნარჩენების მართვის თანამედროვე მეთოდების დანერგვითა და მოსახლეობის გარემოს დაცვითი ცნობიერების ამაღლების მიზნით.